მოგესალმებით, მე ჟურნალისტი ნათია სონღულაშვილი ვარ, გამოშვებაში ნახავთ. პრემიერ-მინისტრის ვიზიტი ისრაელში დასრულდა, დეტალები რამდენიმე წუთში. Როგორ აღნიშნავს შინაგან საქმეთა სამინისტრო, პოლიციელის დღეს პირდაპირი ჩართვა ქრონიკაში. Ierusalimis patriarhma premier-ministri Christes Qovlatsminda Saphlavis Raindis ordenita da matskhovris zelis tskhovelis gamshvenebuli jvrit daajildoba. Patriarhma mtavrobis metaurs delegatsiasan ertat sapatriarkhoshi umaspinzla. Detalebit Nino Arguliani Ierusalimidan. Natia, საქართველოს პრემიერის ვიზიტი ისრაელის სახელმწიფოში დასრულებულია, თუმცა საქართველოში გამომგზავრებამდე ირაკლი ღარიბაშვილს და დელეგაციის წევრებს პირადად საპატრიარქოში უმასპინძლა იერუსალიმის პატრიარქმა თეოფილოს მესამემ, სადაც პატრიარქმა საქართველოს პრემიერი ქრისტეს ყოვლადწმიდა საფლავის რაინდის ორდენითა და ასევე მაცხოვრის ძელის ცხოველის გამშვენებული ჯვრით დააჯილდოვა. Ამ დაჯილდოვებაზე ჩვენ მოვისმინეთ პატრიარქის სიტყვა, სადაც Teopilos მესამე ამბობს, წმინდა ქალაქ იერუსალიმისა და სრულიად პალესტინის პატრიარქი თეოფილოს მესამე ვანიჭებ ქრისტეს ყოვლადწმიდა საფლავის რაინდის ორდენს და ჩვენი მაცხოვრის ძელის ცხოველის გამშვენებულ ჯვარს საქართველოს პრემიერ-მინისტრს მის აღმატებულება ირაკლი ღარიბაშვილს როგორც მაცხოვრის ყოვლადწმიდა საფლავის საძმოს მეგობარსა და ქრისტეს აღდგომის ტაძრის მცველს. Ეს თქვა თეოფილოს მესამემ ამ დაჯილდოებაზე, რომელსაც საქართველოს დელეგაციის წევრები ესწრებოდნენ. Ეს დაჯილდოვება კი, როგორც უკვე გითხარით, საპატრიარქოში გუშინ საქართველოში გამგზავრებამდე გაიმართა. Minda kidev ertkhel gamomkhato pativitsema da madloba gadagikhadot im dakhmarebistvis, romelits tken sakartvelosa da kartveli khalkhistvis gatsiet. Თქვენ უაღმატებულება მოგესალმებით როგორც მართლმადიდებელი ქვეყნის ლიდერსა და წარმომადგენელს, მონათესავე მართლმადიდებლური ეკლესიის შვილს. Ეს იმას ნიშნავს, რომ იერუსალიმისა და საქართველოს ეკლესიები ერთგულად მიეკუთვნებიან ქრისტეს სხეულსა და ტაძარს. Სწორედ ამიტომ არის აუცილებელი, როგორც მოციქული პავლე გვასწავლის, რომ ყოველთვის ვისწრაფოდეთ ერთობისა და მშვიდობის შენარჩუნებისკენ. იერუსალიმის წმინდა ქალაქში ჩვენს წინაშე არსებული გამოწვევები ყოველთვის კარგადაა ცნობილი, რადგან იერუსალიმი არის მთელი მსოფლიოს განსაკუთრებით მართლმადიდებელი ქრისტიანების სულიერი დედაქალაქი. Ჩვენი მისია იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენს მართლმადიდებლურ ქრისტიანულ ტრადიციებში ასახული ფასეულობები დავიცვათ, რომლებიც რელიგიურ ცხოვრებებში ასახული პრინციპების და მემკვიდრეობის იდენტურია. საუბარი მაქვს როგორც ძველ, ასევე ახალ აღთქმაზე. Იგივე სულისკვეთებას მიყვება ეკლესია, ასევე გუგრის სიამოვნებას ის ფაქტი, რომ იესო ქრისტეს საფლავზე დასვენებულ წმინდა ჯვარს გადმოგცემთ, რათა მუდამ დაცული ბრძანდებოდეთ და ამამხსნელი, მართალი და სწორუპოვარი ჯვრით იყოთ მუდამ შთაგონებული. ქრისტე ღმერთი არის ჩვენი მამოძრავებელი ძალა. Მადლობა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ასევე იმყოფებოდა ქართულ სახლში, სადაც მას იღუმენია ევგენია მუმასპინძლა და მან პრემიერ-მინისტრს ქართული სახლი დაათვალიერებინა და მადლობა გადაუხადა იმ ფინანსური მხარდაჭერისთვის, რომლის დახმარებითაც სწორედ ქართულმა სახლმა შეძლო მოეგვარებინა მათთან არსებული პრობლემები. ირაკლი ღარიბაშვილი და დელეგაციის წევრები ასევე იმყოფებოდნენ მაცხოვრის საფლავზეც, დელეგაციასთან ერთად იმყოფებოდა საპატრიარქოს წარმომადგენელი ანდრია ჯაღმაიძე, რომელმაც ვიზიტი ჯერ იორდანიაში და შემდეგ უკვე იერუსალიმში შეაჯამა. ნახოთ რას ამბობს ანდრია ჯაღმაიძე. ეს ვიზიტი იორდანიაში და შემდგომში იერუსალიმში იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ნაყოფიერი. ჩვენ ვიცით, რომ იორდანიაში იგეგმება ქართული კულტურის სახლის მშენებლობა, რასაც ექნება ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთვა იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ წარმოჩინდეს ქართული კულტურის, ქართული სულიერების ბმა წმინდა მიწასთან. ძალიან თბილი მიღება ჰქონდა ჯვრის მონასტრის წინამძღვრისაგან. შემდგომში ვეწვიეთ იერუსალიმის პატრიარს თეოფილოს. ჩვენ აღვნიშნეთ ორ მხრივად, რომ ეკლესიებს შორის ურთიერთობების გაღრმავება ხელს შეუწყობს ზოგადად მართლმადიდებლური სამყაროს უფრო მეტად კონსოლიდირებას.
წელს ისრაელი და საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობების 30 წელს ზეიმობს და სწორედ ამ მნიშვნელოვან თარიღთან დაკავშირებით იერუსალიმის მთავარ კარიბჭეზე მთელი ღამის განმავლობაში გამოსახული იყო საქართველოსა და ისრაელის დროშები. Მადლობა ნინო, პირდაპირ ეთერში ნინო არღვლიანი საუბრობდა. Europulis Sabcho, Eurocomisii Shepaseba Selodeba da Sakartvelos, Ukrainisa da Moldovis sakitkhze ivnisis shekhvedraze imshelebs. Evroparlamentis prezidentis ganxadebit ki sakanomdeblo organom mtkitsed uchers mkharts samive kveqnistvis kandidatis statusis minichebas. Minda Europarlamentis poziția igos quella satvis tsnobili. Europarlamenti pozitiurad uqurebs Ukrainistvis kandidatis statusis minichebas. Es ikneba aramarto politikuri gzavnili, aramed es khels sheuqobs Ukrainis eurointegratsiis gzaze shemdegi nabijebis gadadgmas. Europarlamentis poziția zalien zlieria. 1 aprils me chavedi Kievshi, mimarte radas da shevkhvdi prezident Zelenskis. Chven vimchelet bevr sakitkhze da sakitkhi ase idga. Ras apirebs Europa? Apirebs tu ara Europa gaugos kari kveqanas romelits ibrdzvis evropuli ghire ულებებისთვის ჩვენ ევროპის ომს ვომობდა თქვენ მზადხართ გაგვიღოთ კარი ამის შემდეგ ჩვენი მოვალეობა იყო არამარტო პოლიტიკური რიტორიკის გამოყენება არამედ ხაზგასმით თქმა დიახ ჩვენ ვართ მზად კარის გასაღებად რას ნიშნავს კარის გაღება როდესაც უკრაინა სინათლის სიჩქარით პასუხობს კითხვას ჩვენც ეფექტიანები უნდა ვიყოთ პასუხის გაცემის დროს დიდი იმედი გვაქვს ლიდერები გადაწყვეტილებას მომავალ სამიზე მიიღებენ ჩვენ ბევრი წელი დაგვჭირდა გასაწევრიანებლად მაგრამ მიზანი ევროკავშირის მაგიდასთან ყოფნა იყო და საერთო ღირებულებების შესაძლებლობის 31 მაისი პოლიციელის დღეა ოფიციალური ღონისძიება შინაგან საქმეთა სამინისტროს ადმინისტრაციული შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე იწყება, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. დეპარტამენტი ახორციელებს სამინისტროს დანაყოფების საბრძოლო ძალით მხარდაჭერას. განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტში შეიქმნა სპეციალური ოპერაციების მთავარი სამმართველო, რომლის ფუნქციაც ანტიკრიმინალური სპეციალური ოპერაციების განხორციელებაა. Spetsdanishnulebis mebzolebi uzrunvelqopen mshvidobian da usapkho garemos mteli kveqnis mashtabit. Განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტში. დეპარტამენტი მნიშვნელოვან როლს ასრულებს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დაცვაში. კრიმინალური პოლიციის, თბილისის პოლიციის დეპარტამენტის მართლწესრიგის ოფიცრები. კრიმინალური პოლიციის რეფორმის ფარგლებში. მართლწესრიგის ოფიცრები მთელი თბილისის მასშტაბით პოლიციის ყველა დანაყოფში მუშაობენ. Departamentul Sumnișorului funcția criminal s-a împărțit, s-a nașaut de reagireba, mati prevenția de afeta. S-a zogat o ebriviu s-a făcut martuist centri Astormeti. Astormeti, erta derti samsa huria, romel s-a zagangebo situație și mkopi mokala kebi mimartave. Astormeti a horții elebs, gada udebeli dahmarebis, zarebis efectian martuas. Ucvet videometol ureobas, telekopnis maștab. Orieta s-a Astormetis operatorekma, 8 milioane de metri zar subatu. Orieta s-a Astormetma zarmatebit, danerga saertashorizo ISO standardebi da miigo sertifikati. Sapatrulo policiis departamenti. Departamentul Sadam Shronlebi, Uspat Regim și Zrunave, Sadoga Dovebrivi Usap Hoibi Sadam Marshal Sestrigi Zasad. Reagire Ben Samarshal Dargoevze, da i Saven Sadoga Dovebrivi Sestri. Aseve Mati Funkcija Movaleoba, Sagzao Modraobi Susar Hoibi Sedam Kredoloba, da Sagzao Sadransporto Shemtrovata Tavida Nacilebi Smiznit, Oni Zriebe Bizgatareba. Საქართველოს ტერიტორიაზე არსებულ ყველა აეროპორტსა და სასაზღვრო გამტარბუნქზე საპატრულო პოლიციის მესაზღვრე კონტროლიორები უზრუნველყოფენ საპასპორტო კონტროლს და მგზავრთა შეუფერხებელ გადაადგილებას. საპატრულო პოლიციის შემადგენლობაშია ერთიანი მომსახურების ცენტრი, რომელიც მოქალაქეებს 50-მდე საპოლიციო სერვის ერთი ფანჯრის პრინციპით აწვდის. Სერვისის ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით ერთიანი მომსახურების ცენტრი უახლოეს მომავალში სხვადასხვა რეგიონში გაიხსნება.
საზღვრო პოლიცია. Მესაზღვრეები უწყვეტ რეჟიმში იცავენ საქართველოს სახელმწიფო საზღვრის სახმელეთო მონაკვეთებს. Აკონტროლებენ სასაზღვრო ზონასა და ზოლში დადგენილ სამართლებრივ რეჟიმს. Სასაზღვრო ავიაცია რეგულარულად ასრულებს როგორც სასაზღვრო, ასევე საგანგებო სიტუაციის შემთხვევაში სახანძრო და სამაშველო დავალებებს. Გარდა ამისა, ახორციელებს სამოქალაქო ავიარეისებს მთის მოსახლეობის დასახმარებლად. Სანაპირო დაცვის დეპარტამენტი ასრულებს საზღვაო უსაფრთხოებასა და უშიშროებასთან დაკავშირებულ კომპლექსურ ამოცანებს. Აკონტროლებს საქართველოს საზღვაო სივრცეში დადგენილ სამართლებრივ რეჟიმს, მონაწილეობს ზღვაზე ძებნა გადარჩენისა და საავარიო სამაშველო ღონისძიებებში. Experto criminalisticuri departamenti. Expert criminalistebi განსაკუთრებულ როლს ასრულებენ დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაში. Expert criminalistebma მონაწილეობა მიიღეს 28000-მდე სხვადასხვა სახის საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებაში, რომელთა შედეგადაც მოპოვებულია 73000-მდე სხვადასხვა სახის მკიცებულება. Მომსახურების სააგენტო. Სააგენტო ათეულობით სახელმწიფო სერვის საქორწიელებს. Იმისთვის, რომ სერვისებში მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყოს მოქალაქეებისთვის, სააგენტოში არაერთი მნიშვნელოვანი სიახლე დაინერგა. Მომსახურების სააგენტომ შეასრულა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ნაკისრი ვალდებულება. 2022 წლიდან სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მისაღები გამოცდების პრაქტიკული ნაწილი ორეტაპიანი გახდა. Საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური. მეხანძრემაშველები არიან პირველები, ვინც რეაგირებენ ხანძრების, ბუნებრივი და ტექნოგენური კატასტროფების დროს. სამსახური კომპეტენციის ფარგლებში ახორციელებს საგანგებო სიტუაციების პრევენციას და მართვას. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური მთავარი მიზანია მოქალაქეების უსაფრთხოების უზრუნველყოფა და საფრთხეებზე დროული რეაგირება. Საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური აერთიანებს ისეთ მნიშვნელოვან მიმართულებებს, როგორიცაა სახანძრო სამაშველო, სამოქალაქო უსაფრთხოება და სახანძრო ზედამხედველობა. შესაბამისად, სამსახური უზრუნველყოფს საგანგებო სიტუაციების პრევენციას, ერთიანი სისტემის მზადყოფნას, საგანგებო სიტუაციებზე რეაგირებას, საგანგებო სიტუაციის ზონაში აღდგენითი სამუშაოების ორგანიზებასა და სამოქალაქო უსაფრთხოების ამოცანების შესრულებას. Დაცვის პოლიციის დეპარტამენტი. დეპარტამენტი საპოლიციო ძალით და ტექნიკური საშუალებებით იცავს ქვეყნის სტრატეგიულ ობიექტებს. აეროპორტებს, სარკინიგზო მაგისტრალებს, პორტებსა და ტერმინალებს, ეროვნულ საგანძურსა და წყლის სტრატეგიულ რეზერვუარებს. დაცვის პოლიცია ასევე უზრუნველყოფს იურიდიული და ფიზიკური პირების ქონებისა და პირადი უსაფრთხოების დაცვას. დაცვის პოლიციის მიერ საქართველოს ტერიტორიაზე დაცულია 14600-მდე ობიექტი. Strategiuli მილსადენების დაცვის დეპარტამენტი. დეპარტამენტი უზრუნველყოფს საქართველოს ტერიტორიაზე გამავალი მსოფლიო მნიშვნელობის 249 კილომეტრიანი ბაქოს-თბილისი-ჯეიჰანის ნავთობსადენისა და სამხრეთ კავკასიის გასადენის ბაქოს-სუფსის ნავთობსადენის მნიშვნელოვანი მონაკვეთისა სუფსის ტერმინალის დაცვას. დეპარტამენტი უწყვეტ რეჟიმში რთულ რელიეფურ და კლიმატურ პირობებში ზრუნავს მილსადენის უსაფრთხოებაზე. ობიექტების დაცვის დეპარტამენტი. დეპარტამენტის თანამშრომლები ჩვენი ქვეყნის სამსახურს იძგანან. ისინი უზრუნველყოფენ სამინისტროს სისტემის ადმინისტრაციული შენობების, აგრეთვე სხვა სტრატეგიული ობიექტების დაცვას. დაცულ ტერიტორიაზე შესვლისა და გასვლის წესის დაცვასა და უსაფრთხო გადაადგილების ორგანიზებას. მონაწილეობენ საზოგადოებრივი უსაფრთხოებისა და მართულ წესრიგის დაცვის ღონისძიებებში. Смена! Сореба, чуваши!
Patonul general este la to. Și n-a găsit acmeta să ministru structurul ierteulebi. Poliția li dghisadmi mizgunil sazeimo ghonizievaze moqobilia. Ghonizievis khemtsvaneli polkovniki Shaishmelashvili. Gamarjobat batonebo. Kilotsavt poliția li dghes. Tavisuflat. Tavisuflat. Galbatonebo da batonebo. Sakartvelos sakhelmtsipo himni. Ეძლევა შინაგან საქმეთა მინისტრს ბატონ ვახტანგ გომელაურს. Მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, ქალბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარეო, დიპლომატიური კორპუსის და პარტნიორი ორგანიზაციების წარმომადგენლებო. Მოგესალმებით პოლიციელებო, ოფიცრებო და რიგითებო. Გილოცავთ პოლიციელის დღეს. Sotagnisin, ჩვენ ყველა მაგრუნისენ საქართველოს სახელმწიფოს დამოუკიდებლობის დღე. Დღეს, 26 მაისიდან რამდენიმე დღეში, ქართული პოლიციის და პოლიციელთა პროფესიულ დღეს აღნიშნავთ. დღევანდელი დღე არის სიმბოლური ხაზგასმა, რომ დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს მშენებლობა, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვა, სწორედ იდგა და დგას თითოეული თქვენგანის თავგანწირულ შრომაზე. Საუკუთარი ქვეყნის მოქალაქეებზე ზრუნვა, მათი უსაფრთხოების დაცვა, პოლიციელის პროფესიული ვალია. Თუმცა გვაქვს შემთხვევები, როდესაც პოლიციელის პროფესიული მოვალეობის შესრულებას ჩვენი კოლეგების სიცოცხლე ეწირება. Ყველა ერთად პატივი მივაგოთ საქართველოს ერთიანობისთვის, სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას დაღუპული ქართველ პოლიციელების ხსოვნას. Madlobs. Batonebo, მთელი ჩვენი ქვეყნის მრავალსაუკუნოვანი ისტორია არის ბრძოლა მშვიდობისა და დამოუკიდებლობისთვის. Უახლოეს ისტორიაში ამ ბრძოლის წინახაზე კი ყოველთვის დგას ჩვენი პოლიცია. Დღეს აქ საქართველოს პოლიცია წარმოდგენილია მხოლოდ რამდენიმე ასეული პოლიციელით. Თქვენს უკან ათასობით თქვენი კოლეგა დგას. Ისინი ამ წუთებში განაგზობენ ჩვენი მოქალაქეების დაცვას, ებრძვიან დანაშაულს, აკონტროლებენ საზღვრებს, ებრძვიან ხანძრებს და ზრუნავენ საგზაო მოძრაობის უსაფრთხოებაზე. Პოლიციელებო, მინდა საქართველოს ერთგული სამსახურისთვის ყველას დიდი მადლობა გითხრათ. ჩემთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და დიდი პატივია, რომ კიდევ ერთხელ თქვენთან აღნიშნავ პოლიციელის პროფესიულ დღეს. Თითოეულ აქყოფ პოლიციელს და ჩვენი ქვეყნის ყველა პოლიციელს მადლობა ქვეყანაში წესრიგისა და უსაფრთხოების დაცვისთვის. Madlobas ghiqdit ghirseuli, magal profesiuli, tavdauzo gavishromistvis. Visats ertkhel mais chagvitsvavs politsielis forma, gvitarebia politsielis mundiri. Kargad vitsit ras nishnavs politsielis profesia. Vitsit ras sirtuleebi akhlavs tan danashaultan bzolas.
ვიცით რა საამაყოა. Emsahuro მოქალაქეებს და ვიცით ფასი ადამიანის სხვადასხვა ფუნდამენტური უფლების დაცვის. Ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების დაცვა, მოსახლეობისთვის უსაფრთხო გარემოს შექმნა, კრიმინალთან ბრძოლა არის თითოეული ჩვენგანის ყველაზე საპასუხისმგებლო საზოგადოებრივი როლი. Დღეს ჩვენ გვყავს სამართლიანობასა და ადამიანის ინტერესებზე ორიენტირებული პოლიცია. Პოლიციისთვის ბოლო წლებში ისე როგორც არასდროს უმნიშვნელოვანესი ადამიანის სიცოცხლე და მისი ხელშეუხებლობა. Ეს არის თანამედროვე ქართული სახელმწიფოს მონაპოვარი და ეს მონაპოვარი ეკუთვნის საზოგადოების თითოეულ წევრს. Თუმცა დღეს ჩვენ დემოკრატიული ევროპული სახელმწიფოს ფუნდამენტზე აგებული ქვეყნის პოლიცია, ასევე მთლიანად ჩვენი საზოგადოება ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე ვართ. Მთავარი გამოწვევა ერთმანეთის პატივისცემა, სოლიდარობა, შრომის დაფასება, სამართლიანი კრიტიკა და პრინციპების დაცვის ქვეყნის ერთიანობის, სტაბილური განვითარების და ღირსეული მომავლის უზრუნველყოფაა. Ჩვენი პროფესიული სირთულეების გამო ხშირად მათთვის არ ყოფნის დრო, ვინც ყველაზე მეტად გვიყვარს, ჩვენი ოჯახებისა და შვილებისათვის. Მადლობა თითოეულ მათგანს, პროფესიულ გზაზე პოლიციელთა მხარდაჭერისთვის, გულშემატკივრობისა და თქვენის სიმტკიცისთვის. Პოლიციელის პროფესიის და ფიცის ერთგულება, სამშობლოსა და თანამოქალაქეებისთვის სიცოცხლის გაწირვა, საკუთარ ინტერესებზე უარის თქმა, ეს არის ჩვენი არჩევანი. Ჩვენ უკან ოჯახებში მომლოდინი ადამიანებს კი გისურვებთ. Ყოველთვის გიამაყოთ თქვენი ოჯახის წევრი პოლიციელებით და ყოველი სამუშაო დღის შემდეგ უნებლად მშვიდობით დაგბრუნებოდეთ საყვარელი ადამიანები. Რა თქმა უნდა, თავის მხრივ თითოეულ ხელმძღვანელ პირს, სახელმწიფოს მეთაურს კარგად ესმის რა მნიშვნელობა აქვს პოლიციელთათვის ღირსეული სამუშაო პირობების უზრუნველყოფა. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით მთავრობასთან ერთად აქტიურად მუშაობთ საპოლიციო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაზე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პოლიციელებისთვის ევროპული სტანდარტის სამუშაო პირობების შექმნაზე. Ასევე აქტიურ მუშაობას განვაგრძობ სამინისტროს თითოეულ თანამშრომლისთვის ღირსეული სოციალური გარანტიების უზრუნველყოფაზე. Ჩვენ გააზრებული გვაქვს და ძალიან კარგად გვესმის, რომ ევროპული სტანდარტიზაცია არ უნდა მოიცავდეს მხოლოდ ინფრასტრუქტურულ პროექტებს. Ევროპული პრინციპების დაცვა და განვითარების ძალა ადამიანის უფლებებზე ორიენტირებული საპოლიციო საქმიანობაა. Ქართულმა პოლიციამ და შინაგან საქმეთა სამინისტრომ მიმდინარე რეფორმებმა, წარმატებულმა პროექტებმა ევროკავშირთან ინტეგრაციისა და უვიზო მიმოსვლის განხორციელების მიმართულებით უმნიშვნელოვანესი როლი შეასრულა. შინაგან საქმეთა სამინისტრო წარმატებით განაგრძობს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის მიზნით საქართველოს მიერ ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას. ღონისძიებას ესწრებიან და სხვადასხვა ქვეყნიდან თვალს ადევნებენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. თქვენი წლების განმავლობაში ხელს უწყობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაძლებლობების განვითარებას. შინაგან საქმეთა სამინისტროს და ქართული პოლიციის სახელით მადლობას გიხდით ჩვენი მხარდაჭერისთვის, აღმოჩენილი უმნიშვნელოვანესი დახმარებისა და ღირსეული პარტნიორობისთვის. Პოლიციელებო, კიდევ ერთხელ გილოცავთ პროფესიულ დღეს და როგორც დემოკრატიული, დასავლური ღირებულებების ერთგული სახელმწიფო ინსტიტუტის წარმომადგენლებს, გისურვებთ ღირსეულად შეგესრულებინოთ ჩვენი პროფესიული ფიცი. Იყავით ერთგულები და ღირსეულები, დაიცავით საქართველოს კონსტიტუცია და კანონები. ერთად დავიცვათ ჩვენი სამშობლო, საქართველო, ვემსახუროთ საზოგადოებას. ღმერთი ფარავდეს საქართველოს და ქართულ პოლიციას. Დიდი მადლობა ყურადღებისთვის. Სიტყვა ეძლევა საქართველოს პრეზიდენტს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს. Მოგესალმებით, ბატონო პრემიერო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე. მივესალმები შინაგან საქმეთა მინისტრს, მთავრობისა და პარლამენტის წევრებს, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს. Და მოგესალმებით თქვენ, შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიცრებო,
rigi ptebo. Polițis dresul oțavhuela, rigi țopițers, mesazgres, mașvels, mehanzres, patrulis tanam șromels. Dacă las verceamot lima gramu, coelas minda, iradat, bogilocot drevandeli, tkveni profesiis dre, tkveni profesionalismis dre. Rametu namdvilat, am 21 წლის manzilze, kartulma policiam shezlo, gardakna, is sabjota zveli instituti, აღარ არსებობს, დღეს არსებობს თანამედროვე ქვეყნის, დემოკრატიული ქვეყნის, თანამედროვე პოლიციური ძალა, პროფესიონალური ძალა, რომელიც ნდობას იწევს მოქალაქეებისგან და ეს არის ყველაზე მთავარი. თქვენზე დგას ქვეყნის წესრიგი, თქვენზე დგას მოქალაქეების უსაფრთხოება, თქვენზე დგას ნამდვილად ქვეყნის შინაგანი სტაბილურობა. Და ეს იმ დროს, როცა მსოფლიოში უფრო მეტი და მეტი გამოწვევებია. Ჩვენ გავიარეთ ძალიან რთული პერიოდები და ბოლოს ცოტა სხვანაირად, მაგრამ გავიარეთ COVID-ის პანდემია. Ყველა გამოწვევების წინაშე, რაც გამოჩნდება შიგნით ქვეყანაში, თქვენ გახართ პირველ რიგში. Თქვენი მოვალეობა და თქვენი ვალდებულება არის ქვაკუთხედი იმისი, რომ შენარჩუნდეს ქვეყანაში უსაფრთხოება, სტაბილურობა, მშვიდობა. Ეს არის ქვეყანა, სახელმწიფო. Თუ ეს არა, მაშინ სახელმწიფო ვერ არსებობს. Და ამისთვის თქვენს ძალიან დიდი მადლობა ყველას. Მადლობა იმისთვის, რომ თქვენ დაუღალავად ამ თქვენ პროფესიას ყველაფერი შესწირეთ და სწირავთ. Ეს არის ქვეყნისთვის უდიდესი სამსახური. Თქვენზე დგას მოქალაქეების უფლებების დაცვა. Და ადამიანის უფლებების დაცვის გარეშე არ არსებობს თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფო. Თქვენზე დგას ასევე ყველა იმ უსაფრთხოების მიმართ, უსაფრთხოების გაძლიერება, კიბერუსაფრთხოება, თუ სხვა კიდევ გამოწვევები, ორგანიზებული დანაშაული, რაც დღეს მსოფლიოში ესოდენ ძლიერად გავრცელებულია. Და მინდა განსაკუთრებულად თქვენ მადლობა გითხრათ იმაზე, იმისთვის, რომ თქვენ ჩვენ ევროპული ინტეგრაციის გზაზე ხართ ის ერთ-ერთი ძლიერი ლოდი, რომელსაც ვაბიჯებ და რომელიც გვაძლიერებს და გვაძლევს უფლებას, რომ მოვითხოვოთ ჩვენი ადგილის დაკავება ევროპაში. Თქვენი პროფესიონალიზმი უკვე არის აღიარებული ყველა ჩვენი პარტნიორების მიერ ქვეყანაში, როგორც ქვეყნის გარეთ. თქვენი თანამშრომლობა ევროპოლთან არის ამისი ერთ-ერთი მაგალითი. ჩვენი პოლიციის ატაშეები სხვადასხვა ქვეყნებში ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ასრულებენ. Ასევე, რომ წარმოადგინონ იქა ჩვენი პოლიციის პროფესიონალიზმი. Მინდა ამისთვისაც დიდი მადლობა მოგახსენოთ. მაგრამ მინდა ერთი საკითხი ვახსენო. მართალია ზოგ-ზოგებს არ უყვართ სიტყვა სამარცხვინოა. მაგრამ ჩემთვის და ვიცი, რომ თქვენთვისაც სამარცხვინო არის დღეს, რომ საქართველოში ხდება კიდევ ის სასტიკი ქალთა მკვლელობა ბავშვების თვალების წინაშე. Ვიცი, რომ ამას თქვენც არ მოითმენთ. თქვენთვისაც ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა. Და ვიცი, რომ ამ კუთხით
უკვე ძალიან ბევრი რამ გაკეთდა. Უკვე ბევრად უფრო დაცულად გრძნობენ თავს ქალები, როცა მიდიან პოლიციასთან. Da, იციან, რომ ამას მოყვება შემაკავებელი ორდენი და ის უკვე აღარ არის გამონაკლისი. Მაგრამ ისიც ვიცით, თქვენს და მეც და ყველამ, რომ კიდევ ძალიან ბევრი არის გასაკეთებელი ამ მიმართულებით. Იმისთვის, რომ ეს საქართველოში აღარ მოხდეს, ეს აღარ უნდა დაუშვათ და ეს არის ჩვენი ერთობლივი მიმართულება, რომ ამისკენ ყველა ნაბიჯი გადავდგათ, ყველა ზომა მივიღოთ. Ეს იქნება მთავრობა, პარლამენტი, თუ თქვენი შიდა გადაწყვეტილებები, ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ იმას მიაღწიოთ, რომ ოჯახური ძალადობა ჩაბარდეს წარსულს და მაშინ ვიქნებით ნამდვილად თანამედროვე, ცივილიზებული, დემოკრატიული ქვეყანა და ეს იქნება თქვენი დამსახურება. Კიდევ ერთხელ გილოცავთ პროფესიულ დღეს და დიდი მადლობა ყველაფერს იმისთვის, რასაც თქვენ ახერხებთ და რასაც კიდევ გააკეთებთ. Მადლობა. Სიტყვა ეძლევა საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. ქალბატონო პრეზიდენტო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, პატივცემულო მთავრობის და პარლამენტის წევრებო, დიპლომატიურ კორპუსის წარმომადგენლებო, ძვირფასო პოლიციელებო, ჩვენო საამაყო პოლიციელებო, ბატონო შინაგან საქმეთა მინისტრო, ძვირფასო სტუმრებო, ყველას გილოცავთ პოლიციელის დღეს. ჩემთვის დიდი პატივია დღესაც ვიდგე ამ ტრიბუნასთან და გილოცავთ კიდევ ერთხელ პოლიციელის დღეს. თქვენ კარგად იცით, რომ მე პოლიციის დიდი გულშემატკივარი ვარ. Კარგად მესმის, როგორც ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრს და პრემიერ-მინისტრს, თუ რაუდენ საპასუხისმგებლო რთულ საქმეს ეჭიდებით. Მე ძალიან კარგად ვიცი, თუ რა რთულ პირობებში გიწევ თქვენ 24 საათიანი მუშაობა. Ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის, ჩვენი საზოგადოების უსაფრთხოებისთვის და ჩვენი ქვეყნის სიმშვიდისთვის. Მე კარგად ვიცი, რომ თქვენი საქმიანობა ხშირად უდიდესი რისკის ფასად გიწევთ. დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ ვიხსენებთ თქვენს იმ მეგობრებსა და კოლეგებს, იმ გმირ პოლიციელებს, ვინც საკუთარი სიცოცხლე გაიღეს ჩვენი ქვეყნისა და ხალხის უსაფრთხოებისთვის. ქეცვიხრ კიდევ ერთხელ ჩვენი გმირი პოლიციელების ნათელი ხსოვნის წინაშე. ჩვენი სახელმწიფო სიძლიერეს და ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოებას, რა თქმა უნდა, განსაზღვრავს ძლიერი პოლიცია. და პოლიცია მაშინ არის ძლიერი და წარმატებული, თუ მას ჰყავს საქმისთვის თავდადებული პროფესიონალები. თქვენნაირი თავდადებული, თავგანწირული ოფიცრები, რომლებიც ამაყობენ პოლიციელის მუნდირით. Როდესაც პოლიციის აღჭურვა და შეიარაღება პასუხობს თანამედროვე სტანდარტებს და გამოწვევებს და რა თქმა უნდა საპოლიციო ინფრასტრუქტურა გამართული და მოწესრიგებულია. ჩემი დიდი სურვილია, რომ ახალგაზრდები პროფესიის შერჩევისას სიხარულით ეწერებოდნენ პოლიციელთა რიგებში. Მე მინდა მოქმედო და მოგმამალო პოლიციელებმაც იცოდნენ, რომ სახელმწიფო ზრუნავს მათზე და ყოველთვის ეცდება, რომ პოლიციელი ყავდეს დაფასებული. ძვირფასო მეგობრებო, როდესაც ამ რთულ პროფესიას ეჭიდება ადამიანი, მას უნდა ქონდეს მოტივაცია. ის უნდა გრძნობდეს სახელმწიფოს მხარდაჭერას. ჩემი დიდი სურვილი იყო და ბატონ ვახტანგთან ერთად ცოტა ხნის წინ მივიღეთ გადაწყვეტილება,
რომ ჩვენი გმირი პოლიციელებისთვის ავაშენოთ პოლიციის 1000 ბინიანი ქალაქი თბილისში. Და ეს იქნება პირველი ეტაპი. Და ეს რა თქმა უნდა გაგრძელდება. Პროექტი წელსვე დაიწყება და ჩვენ კიდევ შევძლებთ ბევრი პოლიციელის ოჯახი გავახაროთ. Რა თქმა უნდა ჩვენი ვალია ზურპასო მეგობრებო რომ სათანადოდ დავაფასოთ ყველა ეს ადამიანი ვინც ჩვენი ხალხისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის იბრძვის და თავს ცირავს და თავის ყველაზე ზურპას სიცოცხლეს აგდებს საფრთხეში. Ქვეყანაში რომელიც ვითარდება, რომელშიც შენდება ახალ-ახალი საცხოვრებელი უბნები, სადაც ყოველწლიურად იზრდება უცხოური ტურისტთა ნაკადი, ჩდება ახალი საპოლიციო შენობების აშენების საჭიროებაც. Ჩვენ უკვე განვაცხადეთ და კიდევ მინდა გავიმეორო, რომ საპოლიციო ინფრასტრუქტურა საქართველოს ყველა დიდ ქალაქსა თუ რაიონში უნდა იყოს თანამედროვე სტანდარტებით აშენებული, აღჭურვილი და მოწყობილი. Ახალი საპოლიციო ინფრასტრუქტურის აშენებისთვის ბიუჯეტი დაახლოებით 300 მილიონ ლარს შეადგენს. Ако мы на ганмарту раткому самшину процессе арчейхевам холд полицииз данакопებს და ეს მშენებლობები იგეგმება შინაგან საქმეთა სამინისტროს თითქმის ყველა დანაყოფში მთელი ქვეყნის მასშტაბით. Და გვაქვს გეგმაში რომ ეს პროცესი 3 წელიწადში დასრულდეს. დღევანდელ დღეს არ შემიძლია არ შევეხო ძალიან მოკლედ იმ მნიშვნელოვან რეფორმებს რომლებიც თქვენს სამინისტროში თქვენს დიდ ოჯახში მიმდინარეობს მათ განხორციელებაში თანამშრომელთა კვალიფიკაციის ამაღლებაში, ასევე ტექნიკურ აღჭურვაში ჩვენ მხარს აქტიურად გვიჭერენ და დღესაც გვიჭერენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, მე მინდა კიდევ ერთხელ მათ მადლობა გადაუხადოთ ამისთვის. Სწორედ უცხოელ პარტნიორებთან თანამშრომლობით, სწორად დაგეგმილი რეფორმებით, თანმიმდევრული ნაბიჯებით, ჩვენი სიმტკიცით და თქვენი მაღალი პროფესიონალიზმით მიაღწია შინაგან საქმეთა სამინისტრომ იმას, რომ ქართული პოლიცია საერთაშორისო საპოლიციო საქმიანობაშიც აქტიურად იღებს მონაწილეობას და ამაყად წარმოადგენს ქართულ პოლიციას. ჩემო ზურფასო პოლიციელებო, ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეები ვამაყობთ ქართული პოლიციით. გვეიმედება შინაგან საქმეთა სამინისტროში დასაქმებული თითოეული ადამიანი. კიდევ ერთხელ მადლობა სამსახურისთვის. ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, რომ ჩვენ შევძელით პოლიციის ტრანსფორმაცია. ქართული პოლიცია აღარ არის პოლიტიზებული. პოლიცია თანაბრად იცავს ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს. აქვე მინდა ვთქვა, რომ აბსოლუტურად მიუღებელია პოლიციისადმი დაუსახურებელი შეურაცხმყოფელი გამოთქმები. რასაც სამწუხაროდ ჩვენი ოპონენტები ხშირად იმეორებენ. Და რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იყოს შეგუებული. Არავითარი კომპრომისი ჩვენ არ უნდა დავუშვათ. Არც ერთი ასეთი ფაქტი არ უნდა დარჩეს რეაგირების გარეშე. Პოლიციელი უნდა იყოს ხელშეუხებელი. Რა თქმა უნდა, მე არ მაქვს საუბარი საკეო გადაცდომებზე, რომელზეც რა თქმა უნდა სამინისტროს შესაბამისად რეაგირებს. Მაგრამ მიუღებელია და კატეგორიულად გმობ ნებისმიერ მცდელობას, რომ შეურაცხმყოფა მიაყენონ თქვენ საამაყო საქმიანობას, თქვენს პროფესიას. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ თითოეული ასეთი ქმედება იქნება დასჯილი და ჩვენ არც ერთ კომპრომისს არ დავუშვებთ. ჩემო ზურფასო პოლიციელებო, ჩემო მეგობრებო, ჩვენი ხალხის, ჩვენი მთავრობის და პირადად ჩემი სახელით კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით სამშობლოს ერთგული თავდადებული მსახურებისთვის, თქვენი პროფესიონალიზმისა და გმირობისთვის. მე მადლობას ვუხდით თქვენს მშობლებს, თქვენს მეუღლებს, შვილებს, თქვენი ოჯახის წევრებს, ვისი თანადგომითაც თქვენთვის ასე ზურფასია თქვენი საქმიანობა. კიდევ ერთხელ გიოცავთ პოლიციელის დღეს, ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. ქალბატონებო და ბატონებო, ვიწყებთ დაჯილდოვების ცერემონიას. საქართველოს პრეზიდენტი, ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. სამსახურებრივი მოვალეობის სანიმუშოდ შესრულებისა და მაღალი პროფესიონალიზმისთვის
საქმისა და ქვეყნის ერთგული სამსახურისთვის ღირსების მედლით ჯილდოვდება. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ნარკოტიკების უკანონო ბრუნვის წინააღმდეგ ბრძოლის ოპერატიული განყოფილების უფროსი პოლიციის მაიორი ალექსანდრე გულუა. ერთგული სამსახურისთვის ღირსების მედლით ჯილდოვდება საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის არასრულწლოვანების საქმეთა მთავარი სამმართველოს საგამოძიებო სამმართველოს უფროსი პოლიციის ვიცე-პოლკოვნიკი სალომე ჟღენტი. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი ბატონი ვახტანგ გომელაური. საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თბილისის მთავარი სამმართველოს გვდანი ნაძალადევის სახაზო საპატრულო სამმართველოს პატრულ ინსპექტორები პოლიციის მაიორი ხვიჩა გაფრინდაშვილი და პოლიციის მაიორი გიორგი მიდელაური. შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით სამინისტროს მედლით მამაცობისთვის ჯილდოვდებიან. მსახურები საქართველოს. სამინისტროს მედალიონი განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის დაქტილოსკოპიური ექსპერტიზის განყოფილების უფროსის მოადგილე პოლიციის ვიცე-პოლკოვნიკი ხათუნა ჭანკოტაძე. სამინისტროს მედალიონი განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112-ის ოპერატიული მართვის სამმართველოს თბილისის ცენტრის უფროსი სპეციალისტი თამარ აბუსერიძე. სამინისტროს მეორე ხარისხის მედლით განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება იურიდიული დეპარტამენტის დირექტორი ლეიტენანტი ლანა ცანავა. სამინისტროს მედალიონით განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდებიან თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ისანი სამგორის მთავარი სამმართველოს მართლწესრიგის უფროსი ოფიცრები პოლიციის უფროსი ლეიტენანტი ალექსანდრე კვაღინიძე და პოლიციის უფროსი ლეიტენანტი ლაშა ფოლადაშვილი. სამინისტროს მეორე ხარისხის მედლით განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება სამინისტროს ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე თათია ცეცხლაძე. სამინისტროს მედლით მამაცობისთვის ჯილდოვდება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის აჭარის სამაშველო განყოფილების მეხანძრე მაშველი ამირან მამულაძე. სამინისტროს მედლით მამაცობისთვის ჯილდოვდებიან საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის სამეგრელო ზემოსვანეთის სახაზო საპატრულო განყოფილების ათეულის მეთაური პოლიციის მაიორი ლაშა მიმინოშვილი და პატრულ ინსპექტორი პოლიციის კაპიტანი დაცა ბუღაშვილი.
Saministros medalioni. Განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება მომსახურების სააგენტოს სარეგისტრაციო უზრუნველყოფის სამმართველოს უფროსი ინსპექტორი, პოლიციის მაიორი ნათია ხაბეიშვილი. Saministros medlit mamatsobistvis ჯილდოვდებიან განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის პირველი და მეოთხე სამმართველოს უფროსები, პოლიციის პოლკოვნიკი ლევან მონასელიძე და პოლიციის მაიორი ანზორ ხმიადაშვილი. Saministros medalioni. განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება სტრატეგიული მილსადენების დაცვის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის საბრძოლო ქვეგანყოფილების უფროსი ოფიცერი, პოლიციის მაიორი პეტრე მანჩხაშვილი. Saministros მეორე ხარისხის მედლით. განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანური რესურსების მართვის დეპარტამენტის საკადრო საქმიანობის უზრუნველყოფის სამმართველოს უფროსის მოადგილე, პოლიციის პოლკოვნიკი მანანა ხუბუტია. სამინისტროს მედლით მამაცობისათვის ჯილდოვდება დაცვის პოლიციის დეპარტამენტის შემოსავლების სამსახურის ობიექტების დაცვის განყოფილების ინსპექტორი, პოლიციის უფროსი ლეიტენანტი კახა ბერკალაძე. Saministros medalioni. განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება ობიექტების დაცვის დეპარტამენტის მეორე სამმართველოს ქვეგანყოფილების უფროსი გიორგი გვარამაძე. Батонебо да батонебо. Вицеп пицис дадебис церемониас. Набиджи. დადებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის კურსანტები. აკადემიის მიზანია პოლიციის სისტემისთვის მაღალკვალიფიციური და საზოგადოებაზე ორიენტირებული კადრების მომზადება. აკადემია არის საქართველოში პირველი პროფესიული სასწავლო დაწესებულება, რომელმაც ISO სტანდარტის სერტიფიკატი მოიპოვა. აღსანიშნავია, რომ აკადემიაში სწავლობენ მოქმედი პოლიციელები. საქართველოს მოქალაქე. საქართველოს მოქალაქე. შევდივარა. შევდივარა. საქართველოს შინაგან საქმეთა ორგანოების სამსახურში. საქართველოს შინაგან საქმეთა ორგანოების სამსახურში. ფიცავ. ფიცავ. ვიყო ერთგული და ღირსეული. ვიყო ერთგული და ღირსეული. დავიცვა ჩემი სამშობლო საქართველო და ვემსახურო საზოგადოებას. დავიცვა ჩემი სამშობლო საქართველო და ვემსახურო საზოგადოებას. დავიცვა საქართველოს კონსტიტუცია და კანონები. დავიცვა საქართველოს კონსტიტუცია და კანონები. სამსახურეობრივი და სამხედრო წესდებები. სამსახურეობრივი და სამხედრო წესდებები. ბრძანებები. ბრძანებები. კიდე დავიცვა სახელმწიფო და სამსახურეობრივი საიდუმლოება. კიდე დავიცვა სახელმწიფო და სამსახურეობრივი საიდუმლოება. დავიცვა ადამიანის უფლებები და თავისუფლებები. დავიცვა
პოლიტიკური ნეიტრალიტეტი, კანონიერების პრინციპები და თანაზომიერება. პოლიტიკური ნეიტრალიტეტი, კანონიერების პრინციპები და თანაზომიერება. არ დაუშვანების მიერ სახის დისკრიმინაცია. არ დაუშვანების მიერ სახის დისკრიმინაცია. ვიყო გამბედავი. ვიყო გამბედავი. დამნაშავეობასთან შეურიგებელი და დისციპლინებული თანამშრომელი. დამნაშავეობასთან შეურიგებელი და დისციპლინებული თანამშრომელი. Etius indisiera chevasulo chemze dakisrebuli movaleobani. Etius indisiera chevasulo chemze dakisrebuli movaleobani. Ar davishuro zala. Ar davishuro zala. Saciroebis shemtkhovashi sakutari sitsotskhletski. Saciroebis shemtkhovashi sakutari sitsotskhletski. Sakartvelos konstitutsiuri tqobilebis. Sakartvelos konstitutsiuri tqobilebis. Sakutrebisa da martsesigis dasvistvis. Sakutrebisa da martsesigis dasvistvis. Tu gavte khampits. Tu gavte khampits. Pasukhisgebeli viknebi. Pasukhisgebeli viknebi. Qtisa da kveqnis tsinashe. Qtisa da kveqnis tsinashe. Paravdes gmerti. Paravdes gmerti. Batono generaleitenato. Akademiis smenelebma sazeimot pitsi dades. Gonizieebis khemdzvaneli polgoniki Shaishmelashvili. Gilotsavs pitsis dadebas. Vasha! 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 თავისუფლად აკადემია მარჯვენა მარცხნის წა კი ნაბიჯი ია ხალბატონებო და ბატონებო სპეციალურად დღევანდელი დღისთვის შეიქმნა ახალი სიმღერა მსახურების საქართველოს. მუსიკის ავტორია რუსა მორჩილაძე. ტექსტის ავტორი ირინა სანიკიძე. სცენაზე ვიხმობთ ქართულ ხმებს და ოთონ ემსაძეს. წარმოგიდგენთ სიმღერის პრემიერას. Calls the pecanas
Polițialist drisadmi mizgnili sazei mohonizieba, dasrulebulia. Gilocalt. Polițialist drisadmi mizgnili mohonizieba. Ასეთი იყო ქრონიკა 11-ზე, სიახლეებს გაეცანით იმედი News-ის ძროებით.